Otto Berishvili. ძალიან დიდი მადლობა. ქალბატონ ნინო ქათამაძეს უსმენთ.
Ne, me ძალიან ბედნიერი ვარ დღეს, იმიტომ რომ არ მიწევს შეფასება როგორც კონკურსის კონკურსანტის. დღევანდელ დღეს გულის ხმობ, მივიღე სიამოვნება, ძალიან სასიამოვნო, რომ თავისი ნაგრძნობი, სიტყვები ესე შეაკოცა და მუსიკით მოიტარა და ასევე არაჩვეულებრივად იყო ეს არანჟირებული და ძალიან დიდი მადლობა. კარგი იყო, მე სიამოვნებას ღებულობ დღეს. Დიდი მადლობა, გავაცილოთ. აპლოდისმენტებს არ დააკლებთ, მე მგონი ოთო ბერიშვილი. Და როგორც იქნა, მოვიდა დრო რომ